გამარჯობა, საქართველო, ეს ისევ გიზა უჭარმელი ამერიკის შეერთებულ შტატებიდან. დღეს სანტა მონიკაში მინდა განახოთ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მიღწევა ადამიანების, ეს არის მანქანა, რომელსაც ვთქვით ტესლა. რითი არის ახლა ტესლა გამორჩეული? იმით, რომ აბსოლუტურად ელექტრონული მანქანა, ესე იგი შეგიძლიათ შტეფსელს რასაც ეძახიან იქ შეერთოთ, ამ დატრიც ეს მანქანა და მერე იმოგზავროთ. როგორც მითხრეს, სადღაც 200-300 მილის ოდენობით შეიძლება გავლა ერთი დატენვით, ხო? აი ესეთ ლამაზ დიზაინი აქვს შიგნით. ულამაზესია, ეს ახალი მოდელი გამოუშვა უკვე ტესლა, ვხედავთ როგორი დიზაინი აქვს. დიდი მონიტორი, ამ მონიტორზე არის ყველაფერი Google-დან დაწყებული, Apple-ით დამთავრებული. ეს არის ახალი მოდელი, რომელიც არის Model S. ესე ქვია ამას. ну Model S ვითი გამოირჩევა იმით, რომ Yes. You can take pictures, no video. Oh, sure. It's okay. Samsung Harit ვერ გადაღება, იმიტომ რომ ამერიკაში ისევე როგორც სხვა ქვეყნებშიც გამოჩნდებიან ხოლმე ცოტა ესეთი ქაჯი ხალხი, რომლებიც გეტყვიან, რომ არ შეიძლება გადაღება. Ну, ეს მესმის არის აქ გარკვეული корпоратиული წესები. ალბათ მე ეს корпоратиული წესები დავარვიე. Да, ну, როგორც ჩანს, Tesla-ს მენეჯმენტს არ სურს, რომ ვინმე გადაიღოს მაგათი მანქანა. ამიტომ ვეღარ გავაგრძელე გადაღება, არისთვისაც მოდიშკოფ მოგიხდით. ну, ისაც ნახეთ, ხომ ნახეთ ყოველ შემთხვევაში, რომ საკმაოდ მიმზიდველი მანქანაა.